გრანდიოზული საახალწლო ფასდაკლება და საჩუქრები მესხეთი თაუერში. მხოლოდ 31 დეკემბრამდე. გააკეთეს სწორი ინვესტიცია და ისარგებლე ფასდაკლებით საცხოვრებელ ბინებზე. დამატებით საჩუქრად მიიღე. გათბობის ქვაბზე 200 ლარიანი ვაუჩერი. კერამოგრანიტის ფილებზე 30%-იანი ფასდაკლება. შეხვდი ახალ წელს ახალი შენაძენით. დაგვიკავშირდით შემდეგ ნომრებზე 5-9-19-99-54 5-9-05-01-11 ან გვესტუმრეთ გაყიდვების ოფისში მისამართზე ქალაქი ახალციხე ივერიელის ქუჩა ნომერი 5.